აფაქიძის 11 ნომერში მდებარე ესთეტიკური მედიცინის ცენტრ ლოტუსში ექიმ-კოსმეტოლოგებისათვის სემინარი და მასტერკლასი ჩატარდა. ნიარმედიკ ფარმა ბიოტექნოლოგიური სამედიცინო და ფარმაცევტული კომპანიაა, რომლის სახელთანაც ისეთი ბრენდებია დაკავშირებული, როგორიცაა ანტივირუსული პრეპარატი კაგოცელი და პრეპარატი კოლოსტი. დღეს გვაქვს კოსმეტოლოგებს დღესასწაული, იმიტომ რომ გვესტუმრა ქალბატონი სვეტლანა და გვიტარებს არაჩვეულებრივ პრეპარატზე მასტერკლას. ეს არის პრეპარატი კოლოსტი, რომელიც შეადგენს ნატურალურ კოლაგენს. პრეპარატი გამოიყენება ახალგაზრდავებისთვის, ახალგაზრდებში აკნეს სამკურნალოდ და ნაწიბურების სამკურნალოდ. პრეპარატს არ გააჩნია ანალოგი, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად არის მიახლოებული ადამიანის კოლაგენთან, ძალიან კარგ შედეგებს გვაძლევს. კომპანია ნიარმედიკ ფარმა ხშირად ატარებს სემინარებს, ძირითადად ქალბატონ მარინა ბოდოკიას კოსმეტოლოგიურ ცენტრში. იქიდან გამომდინარე, ჩვენს ოფიციალური ტრენერი საქართველოში გახლავთ ქალბატონი მარინა ბოდოკია. ამჟამად დღეს კი ჩვენ მას მიძელი გახლავთ ესთეტიკური მედიცინის ცენტრი ლოტუსი. ყავს მოწვეული მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ექიმი დერმატოკოსმეტოლოგი, კომპანია ნიარმედიკ ფარმას საერთაშორისო მომხსენებელი და ტრენერი ქალბატონი სვეტლანა დანილოვა. ტრენინგი ტარდება კლინიკა ლოტუსის დერმატოკოსმეტოლოგებისა და ასევე სხვა ესთეტიკური ცენტრებიდან მოწვეული კოსმეტოლოგებისათვის და რა თქმა უნდა ეხება სემინარი პრეპარატ კოლოსტი. კოლოს, რომელმაც თავისი უსაფრთხოება, ეფექტურობა და ზოგადად რომ ვთქვათ უნიკალურობა უკვე დაადასტურა ჩვენთანაც კი საქართველოში. იქიდან გამომდინარე, რომ დაგროვილი არის უკვე საკმაოდ ჩვენი ქართველი ექიმი კოსმეტოლოგების თავიანთი პირადი პრაქტიკული გამოცდილება პრეპარატის გამოყენებასთან დაკავშირებით და აქედან გამომდინარე და ზოგადადაც შემიძლია მე თამამად ვთქვა, რომ პრეპარატი კოლოსტი ეს არის სუფთა ნატურალური კოლაგენის უნიკალური ბიომასალა, რომელსაც არ გააჩნია ანალოგი საქართველოს ბაზარზე. მედიცინის დოქტორმა სვეტლანა დანილოვამ ბრენდი კოლოსტი წარმოადგინა თემით ასაკობრივი ცვლილებების კორექცია კოლაგენის კომპლექსის კოლოსტის დახმარებით. კოლაგენი კოლოსტი ორი სახეობის არსებობს, 7%-იანი და 15%-იანი. ეს არის სუფთა კოლაგენი დანამატების გარეშე, რომელსაც შენარჩუნებული აქვს სტრუქტურა. ეს ჩვენ გვაძლევს გარანტიას და იმის შესაძლებლობას, რომ დაბერების პროცესი შევაჩეროთ და კანის პირვანდელი სახე დავიბრუნოთ. პრეპარატი ჩვენ უკვე გამოვცადეს და საოცარი შედეგები გვაქვს. აღსანიშნავია, რომ კომპანია ნიარმედიკ ფარმა პლასტიკური ქირურგიისა და კოსმეტოლოგიის საერთაშორისო კონგრეს კოლხიდაზე ყოველწლიურად მონაწილეობს. კოლოსტს რაც შეეხება, ვიყენებ უკვე რამოდენიმე წელია და ძალიან გამოყოფილი ვარ ამ პრეპარატით. ძირითადი მისი უპირატესობა რაც არის, რომ მუშაობთ აკნეს შემდგომ ნაწიბურებზე, ძალიან კარგად ალაგებს ამ პრობლემას და ზოგადად ნაწიბურები. აი შრამი, რასაც ქვია იმას. ერთი პროცედურიდან უკვე გვაქვს შედეგი და მომხმარებელი ძალიან კმაყოფილია. Ну, რა თქმა უნდა, კიდევ აქვს თავისი დადებითი თვისებები. კოლოს არ არის მთავარი, რომ ანუ მაინც პოსტაკნე მდგომარეობა გქონდეს. ძალიან კარგი არის უბრალოდ ანუ კანის სიგრძისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, კოლოსტის გამოყენება სტომატოლოგიაში იმისთვის, რომ ესთეტიური ღიმილი შევქმნათ, რომ კოსმეტოლოგების და სტომატოლოგების ერთობლივი ლამაზი ესთეტიური ღიმილი შესაქმნელად.